ნეტა ეს ხალხი კიდე შემხვდეს კარავში ხო მოვკლავდი. კაი, წავედი ეხა საფლავზე. What? საფლავზე მიდის? ეჭვ ჩემ და ძინავს გავყვეთ? ვინ არის ბიჭო? არ ხარ ყველაფერი. ვაიმე. მოიცადე. მალე, მალე, მალე. მივასწროთ. ჯიოზა ხიდის საფლავს რას უშვება? ესეც ასე ჯიოზა ხიდის საფლავი. რა? რა შვება? დააბრუნა, რაღაცა უქნა. წავედი ეხა სახლში. სახლში მიდი სადღაც. ამის სახლი ნეტა სადაა? წავიდა. ვაიმე. და მეგობრებო, მოგესალმებით, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე. აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ტყეში დაკარგულებს მეშვიდე ეპიზოდს, მაგრამ ეს როგორ დავიწყე ჩემ დასთან ერთად წავედი მალე ჩემი და გავაღვიძო ახლა უთხრა ეს ამბავი. კიდე ძინავს? არა. ხვინო. ჩემ დას ვატყვი აბა. ახლა ამ ამბავს წავიდა და ვაიმე ეს ვინ იყო? ანასტასია! უი, ღია დამიჩაკარებე. ანასტასია! ანასტასია! გოგო! რა ხდება რა? გოგო, ვიღაცა კაცი იყო, ვიდეოს ვიღებთ, გაიღვიძე და ვიღაც კაცი ვნახე რა და ჯიოსახიდის საფლავი ამოთხარდა რაღაცას აკეთებდა რა და მერე წავიდა სახლში და ჩვენ გვიყურებდა მაქამდე. მე გავყევი მერე. რა? ეს საიდან? არ ვიცი. გიძინა შენ. ხო და სად წავიდა ეხლა? უნდა გავყვეთ. სახლში წავიდა, მაგრამ აღარ უნდა გავყვეთ, იმიტომ რომ წავიდა უკვე. კაი და შორს არაა მაგის სახლი. ხო, მიესალმე ხალხს. და მოგესალმებით. ხო, ტყეში დაკარგულების მეშვიდე ეპიზოდი. დაალაიქეთ რა ვიდეო და გამოიწერეთ ხერხი, წამხა. წინაზე გახსოვს რაღაცა განძი მოიპოვე და გაიმომრეცე. წამოდი ეხა ცხოველები მოვიყვანოთ. ხო გაქვს ეს? ხო და სად გადმოვიტანო აქეთ? აი ხო არ ვხედავ უკვე წამო. აუ ეს კარგი. მოიცა ჯეოსახიდის საფლავთან მივიდით. და მეგობრებო, თუ გინდათ რომ ჯეოსახიდის საფლავი ამოვთხაროთ მე და ჩემ დამ, გქონდეს ამ ვიდეოს, ან შემდეგ ვიდეოს 8 ლაიქი. ჯეოსახიდი. თუ გინდა რომ ჯეოსახიდის საფლავი ამოვთხაროთ მეგობრებო, 8 ლაიქი ქონდეს ვიდეოს. თუ არ და არ ამოვთხრით, ისე ვეცდებით გასვლას. წამოდი ანასტას. აი სხვა ვხედავ უკვე წამოიყვანე. ო ბუბა. მე წამოვიყვან სხვას. ო ბუბა არის ფრთხილად. წუთი დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვაგრძელებთ, მოვიყვანეთ მოკლედ ცხვარი. და ეხა გავალთ, კაროჩე, კიდე მოვიყვან ცხოველებს. გადი, ცხვარო, გადი. აა, შედი რა! შეიყვანო? შეიყვანე, გაიწიე. რა. აქ ქათმები არ უნდა გყოლო და. ვინ რები? ქათმი. ქათმები პატარაში გყავდეს, აი აქ. აი აქ ხო? აქ მან ძროხა. აუ გიგო, აუ გიო გთხოვ რა, ფიგი მოვიყვანოთ ღორი რა, გთხოვ, იმიტომ რომ ძალიან საყვარელია. არა. ღორი რა გვინდა, არ გვინდა. გვინდა. კაი, თუ ნახავთ მოვიყვანოს. აი. ეხლა დაცემების დრო არა ხო? ჯერ კარგად არ დაღამდა. გაიცადე. ნახე ზევით რა არის. რა არის? ნახე. ვიცი. კარგი მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. წამოკიდეთ, მოვიყვანოთ ვიღაცები. რაღაცა. What the? რა? რა? სახლში შემოდი დროზე. აუ, შედი. რა ხდება? გამიღე, კინო ჩამკეტე. გაგიღე. რა ჩამკეტე მარტო იქ? გაგრძელებ იგი? მოკალი, მოკალი. ესროლე მალე. აუ ეს მეგობრებო, დღეიდან ხვალიდან უკვე ახალი სერია იწყება, მზადებას ვიწყებ დღეს და ალბათ ხვალანდღეს დაიდება შემდეგი სერია. ხო, სერია დაიდება. შენ რა იცი მარტო უნდა დავიწყო. კაი სერია იქნება, მოგეწონებათ ყველას. ეს იქნება გინდა გითხრათ? თქვა? კი. ეს სერია იქნება ზომბი აპოკალიფსე გადარჩენა. რა? ზომბი აპოკალიფსე გადარჩენა. მართლა? კი. სულ იქნება სამი სეზონი და პირველ სეზონში 15 სერია იქნება, მეორეში 18, მესამეში 20 სერია. კაი, გამო. წავიდეთ. აუ იქით წეღარ ვებრძოლი, სადამ ხო რა, რო გაგიჭირდა ხარჯი იყო. ის დავინახე, ნახე რეები იყო. კაი, სად აუ, შემთხვევით ზომბის ხორცი შევჭამე. მეც შევჭამე და იცი ავიმატა უკვე 1 2 3 4 5 6 8. ვაიმე? ვაიმე? კრიპერები გავიქეცით. გიო. რა? ის გახსოვს კვალს და სინათლეს რო გავყევით. კი. მოდი ხვალ წავიდეთ მანდ. და მეგობრებო, გემშვიდობებით დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გემშვიდობებით ნახვამდის. ბევრი ლაიქი თუ იქნება, დიდხნიანი ვიდეოებიც დაიდება, ამიტომ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.